თქვენი აზრით დღეს ყველაზე მეტად რა სჭირდება ჩვენს ქვეყანას? ქართველებს ერთმანეთი რო უყვარდეს. სიყვარული. თქვენი აზრით დღეს ყველაზე მეტად რა სჭირდება ქვეყანას? ნაცნობის მოწირულობა. მშვიდობა. კიდევ? კიდევ სიყვარული ერთმანეთის მიმართ. ეკონომიკური ზრდა და ჩვენ მთავრობას დავუჯეროთ, კარგად მიყავს საქმე. არაფერი, დაწყნარება ჭირდება. არ ჭირდება ემოციები, ნაკლები ემოციები. სხვა რა, ყველაფერი ნათელია. ჩვენი ქვეყანა ძალიან ბევრი დიდი სახელმწიფოების ინტერესის სფეროში ვართ მოქცეული. და ძალიან ადვილია სიტუაციის არევა. ზოგს აწყობს ეს არევა, ზოგი სარგებლობს ამით. მოკლედ რო გითხრათ, სიმშვიდე გვჭირდება და დაწყნარება. პროგრესი. სიმშვიდე. ქვეყანას ყველაზე მეტად რა სჭირდება დღეს? მშვიდობა. მშვიდობა. ამ მოვლენების ფონზე. მშვიდობა. მშვიდობა, სიწყნარე და სიყვარული. რას გეტყვით? რაც ტრობას დაანგრევია, სიყვარულს უშენებია. დიახ. შეხედე ჩემ ლამაზ გოგო რა წერია ეგენ? დიახ. სად გაქრა პატივისცემა? დიახ. ეს თუ არ დაბრუნდა არაფერი არ გამ. თქვენი აზრით დღეს ყველაზე მეტად რა სჭირდება ჩვენ ქვეყანას? მშვიდობა. მშვიდობა, სხვა არაფერი, იმენა მშვიდობა. მადლობა. სიწყნარე ჭირდება ქვეყანას. ყველაზე ადრე ყოველთვის ჭირდება პირველ ადამიანს სიყვარული. საქართველო უნდა უყვარდეს და ქართველი ხალხი. მე ესე მგონი. შემდეგ, სიყვარულის შემდეგ? სიყვარულის შემდეგ საჭიროა შრომა, იშრომო და ქვეყანა გაამდიძო და ყველაფერი ეს მეტი რა მგონი. აი დაყოფა არ უნდა იყოსო, ის სხვა არის, ქართველები ყველა ერთი ვართ, ზოგს ცოტა მეტი აქვს, ზოგს ნაკლები და ვთხოვ რომ ქართველა ქართველი შეიყვაროს, როგორც არის ის. თქვენი აზრით ყველაზე მეტად დღეს რა სჭირდება ჩვენ ქვეყანას? მშვიდობა, მშვიდობა. მშვიდობა და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება. გონიერება. კიდევ? ყველაფერია იმაში. გონიერება.